მას შემდეგ, რაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და მისმა მოკავშირეებმა ავღანეთი დატოვეს, ათასობით ადამიანი ამ დროდა ვერ ახერხებდა ქვეყნიდან გასვლას. ამასთანავე აღდგენილი იყო მხოლოდ შიდა ფრენები. Თუმცა პირველი საერთაშორისო ფრენა ქაბულიდან უკვე შესრულდა. ყატარის ავიახაზების ჩარტერული რეისი დოჰაში ამერიკისა და სხვა ქვეყნის მოქალაქეები ჩავიდნენ. აქ ბევრი ადამიანია სხვადასხვა ქვეყნიდან, გერმანიიდან, ესპანეთიდან, ინგლისიდან, ჰოლანდიიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან და კანადიდან. ეს ის ადამიანები არიან, რომლებმაც ვერ შეძლეს ამ დრომდე ავღანეთი დაეტოვებინათ. ისინი, როგორც მე, ცხოვრობდნენ სხვადასხვა ქალაქში. მათ სურდათ ოჯახის წევრებთან ერთად ქვეყნიდან გასვლა, მაგრამ ამის შესაძლებლობა არ მიეცათ. მე მსურდა დედაჩემი წამეყვანა, თუმცა მითხრეს, რომ მხოლოდ შვილთან და ქმართან ერთად შემეძლო ავღანეთის დატოვება. ყატარის ხელისუფლების ევაკუაციაში დახმარებისკენ ქვეყანაში ვიზიტის დროს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა მოუწოდა. გეგმის მიხედვით კიდევ ერთი ავიარეისი პარასკევს შესრულდება. ამერიკის შეერთებული შტატების დეპარტამენტის პრესპიკერს ნეტ პრაისი იმედი აქვს, რომ სურველებს ავღანეთის დატოვების შესაძლებლობა მომავალშიც ეკნებათ. დღემდე ჩვენ ავღანეთიდან გამოვიყვანეთ ამერიკის 6000-ზე მეტი მოქალაქე. ჩვენ კვლავ ზრუნავთ მათ უსაფრთხო გადაადგილებაზე. ამასთანავე იმედი გვაქვს, რომ იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ავღანეთში მუდმივად ცხოვრების უფლება, და არც ვთ ავღანეთში დარჩენა, მომავალშიც ეკნებათ ამის შესაძლებლობა. მიუხედავად იმისა, რომ თალიბანის წარდგენილ ახალ მთავრობას საერთაშორისო მხარდაჭერის იმედი აქვს და ამისთვის გარკვეული ნაბიჯების გადადგმა უწევს, პარალელურად ავღანეთში საპროტესტო აქციები გრძელდება. დემონსტრანტების დასაშლელად თალიბანმა ცეცხლსასროლი იარაღიდან ცეცხლი გახსნა. თუმცა აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ვერავინ ვერ შეძლებს მათი ხმის ჩახშობას იარაღის ზალით. ავღანეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებით აქციების ჩატარება ნებართვის გარეშე უკვე აკრძალულია. თალიბანმა ქაბული 15 აგვისტოს დაიკავა. აგვისტოში ავღანეთიდან ევაკუაციის დროს ქვეყნის დატოვება ვერ შეძლო ავღანეთის ასობით მოქალაქემ, რომლებიც ამერიკის შეერთებული შტატების შეიარაღებულ ძალებთან თანამშრომლობდნენ.